მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო, დღევანდელი ვიდეო სპონსორი არის ეს კაცი. დიდი მადლობა ამ კაცს, დაგვიდონატა რაღაც თანხა, რომ მოვახმაროთ ჩვენ ძაღლებს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გადავიღე, რა თანხა იყო და რაში გამოვიყენეთ ეს თანხა. ნუ გავიწყლებათ დალაიქება, არხის გამოწერა და კომენტარის დაწერა. ჩვენი დილა იწყება ვარჯიში, დილის 8 საათია და აი დავაყენებ საბერ დილზე ჩვენი ზარა. კარგი გოგოა ზარა, მიდი მიდი წავიდა. აი კარგი გოგო. აი ესეთი ლამაზი გოგო ყავს, ესეთი მომდომებული სპორტსმენი. ეხა ვარჯიშებთ ამას ერთ 20 წუთს და მე მივხედავთ ხოდას. ხოდას ვასეინებ და ისე ვარჯიშებთ ხოლმე. ძალიან ბევრს ვასეინებ. აი, კარგი გოგო, კარგი გოგოა ზარა. ეხლა გაიხსნება ბანკები და წავალთ დემატის გასაღებად და ყველაფერს გაჩვენებ, გადავიღებ შეზღუდვის და ბარა. წავიდა ზარა, წავიდა, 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 კარგი გოგოა ზარა. აი, სპორტსმენი გოგო. დილის 10 საათია, მოვახციეთ ბანკამდე და მე მგონი უკვე რიგია. რას ვიზავთ, სხვა გზა არა გვაქვს, დაველოდებით. დოლარს ბანკში არ ვახურდავებ ხოლმე მეგობრებო, იმიტომ რომ პატარა კურსია. აი ამდენი ფული დავითხიეთ. დაადნა ვახინო, მეჩადე. მეჩადე. ხო არ დაადნა ვახინო. ხო არ დაადნა ვახინო. ხო არ დაადნა ვახინო. ხო არ აი ნატურალური გებრიელი სახლის ხაჭოც დავითრიეთ, ეს ძალიან სასარგებლოა ძაღლებისთვისაც და ლეკვებისთვისაც, რა თქმა უნდა. თუ იმეს ლეკვები გყავთ, აუცილებლად კვირაში სამჯერ მაინც მიეცით ხოლმე ხაჭო. ბევრ კალს შეიცავს. ესა ჩვენი ახალი ხორცი ძაღლებისთვის. ნუ რა ნაჭრებია. იოხ აჭ აღარ ჩხალავდნენ. там опарде, ну. Ну, гоима да на фото, чуть яхта. Сахло на фото, лезе барт. А вот же сын чуваван. Жигари виқидет, эха тевзис дро моуида. Хан хекс ваჭრო, მეგობრებო, ხანს ყუმრია, სანო. მნიშვნელობა არ აქვს, ხან იმას ვაჭრობ, ხან იმას. ესე იგი, მოდით ვნახოთ, რა ვიყიდეთ 50 დოლარში. ეს საქონლის გულღვიძლია, ანუ კომპლექტია გული, ღვიძლი და ასე შემდეგ. ბეჭედი არ ტყია, რომ გასინჯულია ხორცი და ყველაფერი რიგზეა. 20 კვერცხი, ხეკი, თევზი, გაყინული, ქათამი, 4 კილო ნახევარი ხაჭო და უკვე ნათქვამი მოქვს, მე მგონი. ხოდა და ზარამ იჩხუბეს, შევარიგე როგორც იქნა, მაგრამ შერიგებამდე იჩხუბეს და დაწყნანენ. ეხა ხოდას აქვს გასიებული ის ადგილი, სადაც ზარამ უკმინა, თვალის ქვეშ და ესეთი პრეპარატი ვიყიდეთ, რომ უმკურნალოთ. ეს
და პენიცილინის თვალის წვეთები და შპრიცი. აი ეს ჩვენი გამომწერისგან $50 მოგვივიდა ეს ყველაფერი, დიდი მადლობა გამომწერს. ამ ყველაფერს ახლა საკაიფოთ ესე დაუჭრი, აუწონი, დავაფასოვი პარკებში და შევაგდებ საყინულეში. გამოვიტან იმდეს, რამდენიც მინდა ხოლმე საყინულებდა. ძალიან პატარებად ნუ დაჭრით ხოლმე, აი საკაიფო ნაჭრებია დიდი მოზდილი ზაღლისთვის. გული მაგრად მევასება. კაიპონში არიან რა ზაღლები. ხორცი იმდენად ახალია, რომ ჯერ კიდე თბილია. კატები როგორც ყოველთვის, კაიპონში ყოველთვის ჩდებიან ხოლმე. აი ხორცის მოტანის დრო როცა არის ხოლმე, ალბათ გძნობენ, მთელი მეზობლის კატები ეზოში მელოდებიან ხოლმე. გაჭმეთ თქვენს. როგორც ყოველთვის ჯერ პატარების რიგია ხოლმე. უკვე დიდი გოგო აფინა, გაიზარდა მძიმე გოგო. აი, კარგი გოგო. ეს პიტბულის ლეკვები იყიდება მეგობრებო თეთავიანის გარდა. ნომერს დავტოვებ, დამირეკეთ თუ დაგაინტერესებთ. აი აფინა, კარგი გოგოა. Нельзя. Нельзя. Можно. Да, ням-ням делает, ням-ням. Отойди чуть-чуть, чтобы ням-ням делала бы собака. Ай, молодец, хороший мальчик. Оставь, оставь пока. Оставь, пусть покушает. Молодец, моя девочка, молодец. ეხა დავამუშავოთ მკურნალოდ ის ადგილი, სადაც დაუჭირდა. აი თვალის ქვეშა აქვს ზუსტად. ეხა განახებთ. აი, კარგი ბიჭია ხოდა. ხო ხედავ, ნაზათო აკეთებ. ცოტა ხანი მოითმინე. აი, კარგი ბიჭი. Худа, не больно же. Потерпи, потом не будет болеть. Хода. Ай, ჩემი მებძოლი ბიჭი. აი ჭკვიანი ბიჭი. სუ შენიბრალია ყველაფერი ხოდა და ეხა დაიცა. პირველი შენ თვითონ დასხე ზარას. დაიცა ერთ წამით. აი, კარგი ბიჭი.
ვიცი რომ არ გსიამოვნებს ერთი წამი დამაცადე. აი კარგი ბიჭია ხოდე. Хода, ну потерпи немножко, потерпи. Კიდე ცოტა დაიცა, დაიცა ერთი წამით, აი კარგი ბიჭი. Ехла что-то тигет кинева, мара моит меня. Ай, карги бичи, ехода.
აი კარგი ბიჭი. აი ჭკვიანი ბიჭი. კარგი ბიჭია ხო და ცოტაც ოპა. Всё. Дамацод 1 цутит. Эсас да всё. Маломос мере цагисмо. 1 цамит хода. Хода. Всё. Вот ням-ням делает хода. Вот. Да, иди. Стой. Опа. Стой сюда, посмотри. Да, сейчас хода ням-ням сделает. Ай, хороший мальчик. Ай, молодец. Да, Зара. Зара там. Ай, ჩვენს გამოვედით, როგორც კი სასეინოთ, ყველაფერი ერთად შემეცოდა წამესვა. 1-2 საათი ვისეინოთ და მერე უკვე სახში რომ ვოვალთ, მალამოს საუსმო. ყველაფერი იყო ხოდას ბადეს ჩვენ. პირველი ისა ხოდა ზარას. Да, ещё мохта, ну, ходом наклеби არ დამართა ზარას, ერთ ხუთ ადგილას მისვია ზელიოკა, მაგრამ ზარა გადარჩა. ანუ არაფერი არ აქვს ისეთ, კარგი ბიჭია ხოდა. დაჩირკებული არ აქვს ყოველ შემთხვევაში. ერთი წუთ ნახევარი იჩხუბეს დაახლოებით ძლივას გავაშველე. მაგრამ ბოლოს შერიგნე, რა თქმა უნდა. შევარიგე როგორც იქნა. აი ესეთი გზელი ბაწარი მაქვს ناقიდი მეგობრებო 5 მეტროიანი. ანუ რუსულად ხია პავადოგი, ქართულად არ ვიცი როგორ არის ბაწარი ხო ალბათ. ანუ მე 2 კილომეტრს გავდივარ, რაც უფრო გძელია, მით უკეთესია. ზაღლი გადის 3 კილომეტრს, ანუ 5 მეტრო რო აქვს თავისუფალი, ანუ იქით აქეთ რო დარბის, ესაც რაღაცაა ხო, მაგალითად მე თუ 2-ს გავდივარ, როგორ საუხსენი ზაღლი, შემთხვევით ერთად გადის 3-ს, იმიტომ რომ ანუ მე წორზე მივდივარ და ეს დარბის ხოლმე ამ გძელ ბაწარზე. აი ახლა უახლოვდებით სტადიონს. იმედია ბავშვები არ დაგხვდებიან. წავიდეთ ხო და წავიდა, წავიდა.
მოვიდით მეგობრებო სტადიონიდან, ეხა უნდა წავუსო მალამო და ცოტათი დავასვენო ძაღლი. აბა ყოველს მომავალ შეხვედრამდე, ნუ გავიწყდება და ლაიქება, არხის გამოწერა და კომენტარის დაწერა. აბა დროებით.